ზაზა სარალიძე ში უკვდარი მამა უსამართლობას ვერანაირად ვერ ეგუება ასევე ვერ ეგუება მალხაზ მაჩალიკაშვილი თავისი შვილის უდანაშაულოდ ჩაკული ლოგინში ჩაცხრილული ბიჭის მამა ასეთი გმირები გვაფხიზლებენ მათ მსაჩულება ყოველთვის იყო მარიონეტული ბნელი ძალებით მართველი ძალა ბნელი ხელებით საბჭოთა კავშირიდან დღემდე და საერთოდ მთელ მსოფლიოში მართლმსაჯულება კი არა ცრუ საჯულება ეს ძირი საიდან მოდის წარმოდგენა არა მაქვს საქართველო კი ღვთისმშობლის წიხდომი ქვეყანაო ამბობენ არჩილ ტატუნაშვილი და მისი მშობლები აი ასეთი საოცარი წმინდა სულის ადამიანები უნდა მართავდნენ საქართველოს როგორც არჩილ ტატუნაშვილი იყო